რო ვერ დგებოდა ფეხზე, ნავი წინასწარნაშოვნი ჰქონიათ მაშინდელი აჭარის კუდის უფროსი თეიმურაზ პატარიძისგან. სანაპიროზე ის ხვდებოდა, იცოდნენ, ორ კუდის თანამშრომელს იქით-აქიდან მოუკიდიათ ხელი, ხელკავით მიყავდათ, თავზე შავი ტომარა ჩამოუცვიათ, მიხყავდათ. ასე უკნიდან იმ დღეს ტელეფონით დაბარებული ერთ-ერთი კუდის თანამშრომელი, სახელი და გვარი უთქვა? ხო, ონისიმე კვაშილავა, ქრისტიანი კაცი, სურათებს უღებდა უკნიდან უკვე. ეს რო დაუნახია, უკან მოუხედია ამ ქილერ, ნარკომან შამათავას უთქვია, მოდი უზბეკ, ფოთში წაყვევიო. რა, სხვა რა გზა ჰქონდა იმასაც და გაყოლია უკან. ჩამჯდარან ნავში, წინ გიორგი ჩიქოვანი ნავის მძღოლი და ეს სადისტი შამათავა უკან, ჩემი შვილი და კვაშილავა. შესულან ზღვაში 2-3 კილომეტრზე შევიდნენ. ტალღების მოძრაობის შედეგად ნავი რომ მოძრაობდა, კვაშილავა შეეკითხა თურმე რა არისო და გვერდებისკენ უნიშნია ხელი. სიტყვებით არაფერს არ ამბობდა ეს. არც არ დამხრიტოთო, არც არაფერს. ოღონდ და მაშინ შამათავას უბრძანებია, აყენე და წინ დასვიო ნავის კიჩოზე. აყენა თუ არა იმ წუთში ამოიღო თავისი პისტოლეტი, პირდაპირ თავში დაახალა და ერთი გასროლით მოკლა. იმის მაგივრა, აი ადამიანი ამას რო იზამს. აი და უთქვია კიდევ, აი რა მაგარი იერუხო ყოფილაო, მეორე გასროლა აღარ დამჭირდაო. იქვე დაცემულა. ნავში სისხლის გუბე დამდგარა. წინასწარ გამზადებული ბეტონის ფილები მოუმარჯვია, გამოუბია ისინი და ზღვაში ჩაუძირია. გადააგდო ზღვაში, ზღვის ცხოველების ლუკმა გამიხადა, ასეთი აღზრდილი, აი მთელი ხალხის წინაშე ვლაპარაკობ, რომ ერთი ადამიანი ვერ მეტყვის სირცხეს, რომ რატო აქებ შენ შვილს ასე. რომ ღირსი ყოფილიყო მე, დედა ასე ვერ ვილაპარაკებ. ხო და გადააგდო ზღვაში, ზღვაში ჩაძირა, ზღვის ბინადრების ლუკმა გამიხადა. გვამიც არ მაღირსეს და სამარხად რომ მოუკვდები ახლა, გვამიც რომ ხვდებოდეს ჩემი ასეთი გაზრდილი და სანახებო შვილის ყოველდღე განვითარებული, განათლებული, რო არსად არ შემრცხვებოდა ესეთი. ხო და ამის მერე გაუფრთხილებია ესენი რა, დაღვრემილი სახეები გაქვთო, აქ გოგირდწყალმჟავა და გვამს ძვლიანად დაშლისო. თქვენ კი გაფრთხილებო, თუ ეს ამბავი სადმე გაგიმხელიათ, თქვენ სამის კვალს გაგაყოლებთო. შემდეგ გამოსულა ნაპირზე ეს გაურეცხიათ ნავი. ესენი ნახევრად ცოცხლამკვდრები გამოვედითო და იქ ეს ტელეფონი წაურთმევია, სურათებს რო უღებდა ესენი ყველაფერი წაუშლია, ისევე ხელახლა გაუფრთხილებია ეს კვაშილავა, რომ თუ სადმე გაგიმხელიათ, თქვენ ამის კვალს ასე გაწირეს.